ხმაურით დამწვავე კამათით დაიწყო ხელვაჩაურის საკრებულოს სხდომა ნაციონალური მოძრაობის დეპუტატი მამუკა ჯევაიშვილი დარბაზიდან გააძევეს. ოპოზიციის წევრები დღის წესრიგით გათვალისწინებული საკითხების განხილვამდე სიტყვით გამოსვლას ითხოვდნენ, რისი უფლებაც საკრებულოს თავმჯდომარემ არ მისცა. კითხვაზე რატომ არ აძლევდა ოპონენტებს საუბრის უფლებას, თენგის ირემაძემ ჟურნალისტებს უპასუხა, რომ პასუხების გაცემას არ აპირებს და თუ კი კითხვების დასმას გააგრძელებდნენ, დარბაზიდან რეპორტიორებსაც გააძევებდა. დღევანდელი საკრებულოს სხდომა რამდენიმე საათის განმავლობაში ვერ დაიწყო. შელაპარაკება მერიის კორიდორში გაგრძელდა. ჩვენი გადამღები ჯგუფი სხდომის მიმდინარეობას თვალს რამდენიმე საათის განმავლობაში ადევნებდა. სიუჟეტს სალომე უსტიაშვილი ამზადებს და დეტალებზე ვრცლად დღის მთავარ საინფორმაციო გამოშვებაში გიამბობთ. შემოვა ინიციატივი ატომ დამჯდომარე, ამისაბავის სამსახურო, ატომ მამუკას დავაბა. ატომ დამჯდომარე. ეს გვიშლი მუშო. ატომ დამჯდომარე. შემოდივარ ინიციატივით, რომ მეც საკითხი სხვადასხვა გადმოვიტანო პირველად ბიჭი. არა, ასე აბა უნდა დამატოვებინოს ვინმე მეკა საერთოდ მოძრაობაზე ვიდას არა დამატოვებინო გადაგრენოსები და ჩვენ არ უნდა ვუცეთ სიტყვის ხდება და კრიტიკული აზრის გამოიწვევება ამის ფაქტი და დიქტატორი ხარ თუ ვინ ახარ გამაგები დიქტატურა ხელვაჩაურის მუნიციპალიტეტში და შალი ხარი გადახურული ეს ყველაფერი ბატონო თენგის, რატომ მოუწოდეთ დაცვის პოლიციას, რომ დაეტოვებინა ერთი ნაციონალური მოძრაობის დარბაზი? რატომ მოუწოდეთ? ხავთ დაბრძანდით პრესის ადგილას. მოგიწოდეთ. ძალიან გთხოვთ. შესაბამის სამსახურს გთხოვთ პრესას. ჩვენ ჩვენ დაბრძანდით ადგილი გავაკეთეთ. ანუ ძალებას გაცემთ პრესას. დაბრძანდით პრესის ხელს გვიშლით, ალბატონო. აქვს თუ არა განცხადების გაკეთების პრობლემა? არ გაძლევთ კომენტარს, ხელს გვიშლით. საკრებულოს ხდომას ხელს უშლით. შესაბამისად არ ვაპირებ არავითარი კომენტარის გაკეთება. I